გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით ხიარული ფუტკრის გვერდიდან. ეს არის 2025 წლის პირველი ვიდეო. ყველას გილოცავთ შობას ახალ წელს კარგი წელი ყოფილიყოს. რაც შეეხება დღევანდელი ვიდეოს თემას, იქნება ხელოვნური კვების მნიშვნელობა ზამთარში. ვისაუბრებთ კანდზე. ხელოვნური კვება ისეთი მეთოდია, რომ მას მიმართავენ ფუტკერები როგორც ადრე გაზაფხულზე, გვიან შემოდგომაზე და ზამთარში. ხელოვნურ კვებაზე ადრე გაზაფხულზე და გვიან შემოდგომაზე მე რამოდენიმე ვიდეო მაქვს ჩაწერილი, შეგიძლიათ ნახოთ, მაგრამ დღეს ვისაუბრებ ზამთრის პირობებში, როგორ მივაწოდოთ ფუტკარს ხელოვნური საკვები, რომ არ დაგვეხოცოს ფუტკარი. ჩემი აზრით, ყველაზე კარგი ვარიანტი არის ინვერსირებული სიროფი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მეფუტკრეები იყენებენ კანდს. დღეს კანდზე მექნება საუბარი. კანდი არის ცომისებური მასა, რომელიც მზადდება თაფლისაგან და შაქრის პუდრისაგან, რაც უფრო მეტი რაოდენობის იქნება თაფლი, მით უფრო რბილი იქნება მასა და მოხდება შემდეგ მისი გალღობა, ჩამოჟღენთვა სკაში, დაისვრება სკაში, შეიძლება საფრენიდანაც გამოვიდეს. ამიტომ კანდის დამზადების დროს ძალიან დიდი ყურადღება მიაქციეთ ზედმეტი რაოდენობის თაფლი რომ არ გამოიყენოთ. როგორც წესი, 3 წილი არის ხოლმე შაქრის პუდრი და 1 წილი არის ხოლმე თაფლი. მიაქციეთ ყურადღება, რომ 25-30 გრადუს ტემპერატურაზე არ უნდა მოხდეს მისი გალღობა, დარბილება და როგორც წეხან ვახსენე, ჩამოჟღენთვას არ შეიძლება ეს. მყარი მასა უნდა იყოს ცომისებური. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ კანდს. აი მეგობრებო, ეს არის კანდი. აი ნახეთ, ცომისებური მასა არის. მაღაზიაში შევიძინე, არ დამემზადებია. ხელმისაწვდომი ფასი აქვს და მეფუტკრეობის ყველა მაღაზიაში შეგიძლიათ შეიძინოთ. ასე ცოტა იგრიხება. ასე რბილია, მაგრამ მყარიცაა რა. აი საუკეთესო ვარიანტი ახლა ეს. ამის დადება მოხდება ჩარჩოების ზემოთ, დაიწყებს თაფლის აღებას, ნელ-ნელა იწყებს მაღლა ამოსვლას. რომ ამოვა მაღლა, დაფთება კანდი და გადარჩება ფუტკარი შიმშილობისაგან. არ დაგეხოცებათ მეგობრებო ფუტკარი, ამიტომ კანს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ზამთარში ფუტკარი გვერდით ჩაჩოზე არ გადადის. გუნდი რომ არის შეკრული, აი ასე მოძრაობს ვერტიკალურად მაღლა ფუტკრის მასა და გვერდზე არ აკეთებს გადასვლას. შეიძლება თაფლი იყოს გვერდზე, სადაც გუნდი არის შეკრული, მის გვერდზე რამოდენიმე ჩაჩოზე იყოს თაფლი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში იქ ის არ გადავა და არ დაიწყებს თაფლის გამოტანას მეორე მხარეზე. ამიტომ აქვს მნიშვნელობა, რომ კანდი დახტეს ფუტკარს, როდესაც მაღლა ამოვა. აი მეგობრებო, წინა კვირას მე 1-10 დღის წინ ვიყავი მოსული და კანდი მივაწოდე ფუტკრის ოჯახს. ათვისებული აქვთ. ამ ოჯახს ახლა ჭირდება ახალი რაოდენობა. აი ასე გავაკეთოთ ეს. კარგად მივცეთ, აი 1 კილო არის ახლა ეს რაოდენობა, რაც მე დავადები ფუტკრის ოჯახებს ჩარჩოებს თავზე. ხო და 1 კილოგრამი არის, ახლა ძალიან დიდი ხანი უნდა იყოს, ეგ წესით ახლა. დაახლოებით 2 კვირის წინ ვიყავი მომოსული და 9 კილო მივეცი რა. ხო და კი აქვს ათვისებული და აი სავარაუდოდ იანვრის ბოლომდე უნდა იყოს ეს რაოდენობა და არ უნდა დაჭირდეს დამატებითი კვება. აქაც მეგობრებო, ანალოგიური მდგომარეობა არის. სულ ბოლომდე არ არის აღებული კანდი. მაგრამ კარგ დროს ვარ მოსული. ჭირდება დამატებითი კვება. აი ასე. აი, აქეთაც ჭირდება კანდი. აი, კარგად უჭამიათ რასერჩი. ერთი შეხედვით თითქოს კარგად ავტოვე თაფლი. თითქოს კი არა, მართლა კარგად ავტოვე თაფლი. არაფერი თაფლის დანაკლისი ამ ოჯახს არ ქონდა, მაგრამ მაინც მოითხოვა ხელოვნური კვების დახმარება.
ამით მეგობრებო, ვიდეო დასრულებულია. ყველა ოჯახს მივაწოდე კანდი. მეგონი 1-2 კვირა არაფერი არ დაჭირდება რა. აი იანვრის ბოლომდე არაფერი არ უნდა დაჭირდეს ოჯახებს, ხო და მე მაინც საკონტროლოდ ამოვალ და კიდევ გადავამოწებ. ხშირად ვერ ვდებ ხოლმე ვიდეოებს ზამთრის გამო, ფუტკრის შეწუხება არ შეიძლება. ამიტომ შეიძლება ერთი ვიდეო დავდო კიდე იანვრის ბოლოს და ნუ როგორ იქნება საქმე ნახოთ რა. ხო და რა თქმა უნდა ადრე გაზაფხულიდან განახდება ვიდეოების დადება ჩვეულ რითმში და ელოდეთ ახალ ვიდეოებს. გაწევრიანდით მეგობრებო Facebook ჯგუფში მხიარული ფუტკრის საძმო, ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში. ძალიან დიდი მადლობა ვინც უყურა ეს ვიდეო. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ მხიარული ფუტკარი. დიდი მადლობა ყველას.